ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებით უზრუნველყოფის პროგრამის 2018 წლის ბიუჯეტი 10 მილიონი ლარი განისაზღვრა. მთავრობის დადგენილებით პროგრამის მოსარგებლეა პირი, რომელიც რეგისტრირებულია სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში და მასზე მინიჭებული სარეიტინგო ქულა არ აღემატება 100,000. ასევე საპენსიო ასაკის მოსახლეობა შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე ბავშვი, აგრეთვე მკვეთრად მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მქონე პირი. სოციალურად დაუცველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში რეგისტრირებულმა პირმა მედიკამენტების თითოეული გატანისას გატანილი მედიკამენტების ღირებულების 10% უნდა გადაიხადოს. საპენსიო ასაკის მოქალაქის შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე ბავშვის მკვეთრად ან მნიშვნელოვნად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების სტატუსის მქონე პირის მიერ მედიკამენტებში გადახდელი თანხა კი არ უნდა აღემატებოდეს პროგრამის ფარგლებში შესყიდული მედიკამენტების საბაზრო ღირებულების 50%.